Hey Tech Squad, მოკლედ დღეს გვაქვს საინტერესო დღე, რადგან დღეს უნდა ვისაუბროთ ძალიან საინტერესო гаджеტზე. უახლესზე, რომელიც არის რომელიც არის S22? არა, მე მგონი არა, ეცა. S22 Plus-ი შეიძლება, მაგრამ აიცა S22 Ultra თქვენს ეკრანებზე. ოცი, კარგად იყავი. 64 არის ეს ტელეფონი რა. საქართველოს ვარდმენის გამოწერა გვირჩევნია. აჰა, ბატონო. S22 Ultra-ზე როგორ შეიძლებოდა მესაუბრა, თუ სტუმრად არ მეყოლებოდა Android-ის ვეტერანი მომხმარებელი, ჩვენი მეგობარი იუთუბერი ოზი მეგობრებო. ჩარტყი, მოკლედ ოზის გაგიკვირდებათ და ჯიბეში რაღაცა საინტერესო ნივთი აქვს. ესე იგი, მოკლედ 2 S22 გვაქვს დღეს სტუდიაში. 64 არის ეს ტელეფონი რა, ყველაფერი არის ის, რაც გინდა რომ Note-ის მომხმარებელს ქონდეს. დაიწყო ეს Note-ის fanboy საუბარი. ბიჭო, ხო, როდესაც 2 წელია აი ამ შვენებაზე ხარ და სტაილუს ხარ მიჩვეული, Note-10 პლუსი არის. როდესაც სტაილუს ხარ მიჩვეული, განახლებული სტაილუსი, განახლებული ეკრანი, განახლებული ყველაფერი რაც არის, ძალიან მიმზიდველი არის. არ ყველაფერს შევეხოთ დეტალურად რა. მაგალითად, ეს ფენის გამოყენების კულტურა მე ჯერ კიდე არ მაქვს გათავისებული და ოზი იძახის სულ მაგას, რომ ვაიმე რა მაგარია, ვაიმე რა მაგარია, ვაიმე რა მაგარია და სულ მიკვირდა რა ეს ყველაფერი. ამიტომ საინტერესოა გაგვიზიარებს რაღაც. თუ გახსოვს ხოლმე Spencer სად ვიყენებდი ხოლმე ჩვენ რო ერთად თამაშობდით მაფიას, შენ რო Note-ებს ესე იწერდი ხელით, მე ვიჯექი და ესე ვწერდი ჩვეულებრივ და ძალიან უფრო. და კიდე selfie-ს გადასაღებად იყენებ ხოლმე. კი, selfie-ს ეგ პრეზენტაციაზე გახსოვს ხო ეგ მომენტი კარგად. პირდაპირ მოდი დავიწყებ, რომ აი ეს როგორც კი დავინახებ საპრეზენტაციო მასალამდეც კი რო დაილიქა რა. ვა, Note-10-ის დააპგრეიდებული ვერსია არის თქო რა. და ნახე რატო. დიზაინს რო შევხედოთ რა. უკანა პანელზე ის ზუსტად კამერების განლაგება არის აბსოლუტურად იგივე. უბრალოდ განსხვავება ის არის რომ მოწეული ლინზებია და არც კუნძული არ არის წინა მოდელთან შედარებით. კი, ანუ ზუსტად ისე არის დასმული როგორც აქ. იგივე განლაგებაზე, იგივენაირადაა თუნდაც იგივე ფლეშები, მაგრამ მე მაინც არ გეთანხმები იმაში რომ ეს smartphone არ უნდა შევადაროთ Note-10 Plus რა. ეხა ისე გამოდის რომ გიჭირავს ორივე და ადარებ ერთმანეთს არა და smartphone უნდა ხო, დიზაინით გავს, მაგრამ ჩემი აზრით ეს smartphone უნდა შევადაროთ მის წინამორბედს. საქართველოში იქნება S22 Ultra 12 გიგაბაიტი ოპერატიული მეხსიერებით. აღნიშნა, კი. ხო, რაც multitasking-ისთვის არის, აი, ანუ აღარ ვართ დაჩაგრულები სხვა რეგიონებთან შედარებით, ადრე იყო ხოლმე მასაუბარი, ბევრი მიწერდა კომენტარებში, რომ საქართველოს ვარდმენის გამოწერა გვირჩევნია. აჰა, ბატონო, 12 გიგაბაიტი. Exynos-ის პროცესორზე არის, Exynos 4 ნანომეტრიანი. 4 ნანომეტრიანზე, რომელიც უახლესი არის. სანამდე მიდიან ეს პროცესორის წარმოებები, მაინტერესებს, აი, რამდენი ნანომეტრი, ბოლოს 1 ნანომეტრიანი უნდა იყოს, აი, რა იყო? 1 ნანომეტრამდე რო ჩავალთ, მე ვნახოთ რამდენად მძლავრი პერფორმანსი ექნება, მაგრამ სივრცის მჭიდრო დათვისება ყველაზე მეტად რაც არის 4 ნანომეტრზე არის და ზუსტად რომ აი ამ ტელეფონში არის ეგ პროცესორი. Exynos 2200. პროცესორი, როგორც Samsung-ი გვეუბნება, არის 7%-ით უფრო მძლავრი ვიდრე მისი წინამორბედი, ანუ შენს Fold-ზე რაც არის. ხო. შენს Fold-ზე რაც. სხვათაშორის დღეს ბარემ აქვე ვიტყვი, რომ შეგვიძლია რაღაცებში შევადაროთ, ხო? კი. ზუსტად 3 თაობის ტელეფონი გვექნება და 3 თაობის ტელეფონს გავტესტავთ ბენჩმარკებზე. AMD-ს ამ პარტნიორობაზე გახსოვს რომ ამბობდი შენთან საახალწლო მანქანაში? ხო, ამბობდა რომ არ ვიტყვი ახლა ყველაფერს ვიტყვი, მაგრამ მოდისო რა, თურმე რეები ცოდნია. ზუსტადაც რომ AMD-ს ამ პარტნიორობით გააკეთეს ახალი გრაფიკული ლამაჩქარებელი, რომელიც 30%-ით უფრო მძლავრი არის ვიდრე შარშანდელი მოდელი. თამაში თუ გქონდა 100 FPS-ი, ახლა გექნება 130 FPS-ი. და ნაკლები გახურება, წარმატება უფრო მეტი. წარმატება უფრო მეტი არის ანუ უფრო წარმადი არის, გაგრილებასთან პრობლემა ნაკლებად გვექნება. გაგრილებაზე ეწერა სხვათაშორის ამ კონკრეტულად ამ მოდელის მონაცემებში, რომ სპეციალური სითხის დამატებით და პლუს კიდე ფარის დამატებით არის რაღაცა ბევრად უკეთესი გაუმჯობესებული გაგრილება შიგნით. ეკრანის თემაზე უნდა ვთქვათ, იმიტომ რომ აი ხვდები რომ ანუ ბაზარზე არსებულ smartphone-ებში ძალიან მაგარი ეკრანი მიჭირავს. ეხლანდელი ეს OLED პანელი რაც არის რა, აი ამ ტელეფონზე ჯერ ნომერი 1 ყველაზე კაშკაშა ეკრანი არის, იმიტომ რომ 1750 ნიტამდე შეუულია მაქსიმალური განათებულობა რომ აწიოთ რა ზევით. მზის შუქზე საერთოდ არავითარი პრობლემა არ არის ხოლმე. კი, იმიტომ რომ თან კიდე ანუ ჩაშენებული სენსორის დამსახურებით, აი ნაწილობრივ თუ გეცემა ჭრდილი, იმასაც კი ანათებს საპირისპირო მხარეს, რომ განაბრად იყოს ხოლმე და ეგ კიდე დამსახურება არის ზუსტად იმ AI პროცესორის, რომელიც ამაში ჩაამატეს, რომელიც 70%-ით უფრო ინტუიტიური არის ვიდრე შარშანდელი მოდელის. სტაილუსზე გითხარი, ერთი სიტყვა, იმიტომ რომ შენ იყენებ წლებია რა და ვახსენებ კიდეც. არ ვიცი რა ქნეს ესეთი AI-ის დახმარებით არის თუ რა არის, მაგრამ იდეაში AI-ის დახმარებით არის, იმიტომ რომ წინასწარ იცის სად მიდის შენი კურსორი. ხო, მიმართულებას ხვდება და მაგის მიხედვით აკეთებს კალკულაციას და შესაბამისად უფრო სწრაფი არის. გეგონება რომ ნამდვილ ქაღალდზე წერა ისე მიდის, რომ დაგვიანება აღარ აქვს, დაყოვნება. კი ბატონო, ეს ხატვის შემთხვევაში და ნუ სწრაფი ხელით წერის შემთხვევაში, მაგრამ ამის გარდა შენ პირადად მომხმარებელი
really მაინტერესებს, აი პირადად შე რაში იყენებ ხოლმე სტაილს? სტაილს ძირითადად ვიყენებ ხოლმე სხვადასხვა სამუშაოების დროს, თუნდაც იგივე ხელმოწერა მე შემიძლია ხოლმე რომ უბრალოდ აი დოკუმენტს გამომიგზავნე და ხელი მოვაწერო ადგილს და ეგრევე გავუშვა ხოლმე რა. უი, ისე რომ იცი, კირა მაგრა გაერთობა ამით. სტაილუსით. მაგიტომ ვუმალავ ხოლმე. ხო, რო აიღო და ear-doodles იცი რა არის? მოდი წერები დავხატოთ. აი, ესეთი დიდი წერები. და ყველაზე მაგარი რაც არის ახლა გიო. შენ ხო ეგრე ხარ. ანუ შენ ხო ესე ხარ. ეხლა ნახე, გაჩერდი სადაც ხარ, თავი არ მოატრიალო და ანუ რო მოვდივარ აქით, მოყვება ჩვეულებრივ. კი, ანუ რეალობაში ტრეკავს. კი, ანუ სივრცეში გტრეკავს რა. რა თქმა უნდა, ბევრად უფრო უკეთესად დათრეკავს მთავარი კამერით. მაგრამ ნუ ესეც გასართობი არის საკმაოდ. ესე იგი, მზად ვართ, კამერა დაყენებულია, smartphone-ები მზად არის და რას ვაკეთებთ? მოკლედ ესე იგი, 3D Mark-ში ვტესტავთ 4K UHD გამოსახულებაზე ექსტრემალურ ესე რომ ვთქვათ, მაქსიმალური რაც კი შეიძლება იყოს ამ benchmark-ზე, ზუსტად მაგას უშვებთ. და ეხლა ჩვენ მოდი სამივე ტელეფონზე გავუშვათ. მზად არის 3, 2, 1. წავიდა, ძალიან საინტერესოა რა შედეგები და რა ქულები დაიწერება. ამ ორმა ჩატვირთა კიდევაც. ჩემთან საერთოდ ნახე რა ხდება. 14 ფრეიმი არის, აქ 7 ფრეიმი არის, აქ 10 ფრეიმი არის. ანუ ეს ოძაურს მართლა რომ 30%-ით უფრო მეტი ესა აქ რა ქვია FPS-ი აქვს სხვებთან შედარებით, ამასთან შედარებით. ანუ ნახე, არც ვარდება, არ არის, არავით არის FPS დროპი აქ ამათთან შედარებით, მაგრამ ამ ხელამაზე რთული არის ხო ეხლა. ანუ წარმოიდგინეთ 5 ფრეიმზე არის ბიჭო. რა დრო იქნება, როდესაც აი fold-საც კი ესეთი ხარისხის სკრინი ექნება რა. მიუხედავად იმისა, რომ ეხლა მე ძალიან მომწონს და საკმაოდ დამაკმაყოფილებელია ამ ეკრანის ხარისხი ჩემთვის. აჰა, შედეგები წამოვიდა. შედეგები 1122 ქულა აქვს Note 10 Plus. 1561 ქულა აქვს Z Fold 3-ს და 1994 აქვს S22 ULTRA-ს. ძალიან დიდი სხვაობაა აი ამ ორ შორისაც რა, S22-სა და Z Fold 3-ს შორის. ანუ frame rate-ი როგორი ქონდა? 5 FPS-დან 8 FPS-მდე ქონდა Note-აც. 7 FPS-დან 11 FPS-მდე ქონდა და S22 და S22 8-დან 14-მდე. ზუსტად ეს არის. აი ეს არის კარგი გრაფიკული ამაჩქარებელი, კარგი ოპტიმიზაცია სისტემის და ყველაფერი როდესაც მორგებული არის ერთმანეთთან. კი ბატონო, მოდი გადავიდეთ კამერებს. მეორე ნაწილი ვიდეოსი გაგრძელდება ოზის არხზე, სადაც ძალიან საინტერესო რაღაცებს ვაპირებთ. რეალურ ცხოვრებაში ტესტი უკვე მთლიანად კამერების ტესტი და არა მარტო კამერების ტესტი, დღისით, ღამით და ასე შემდეგ. აუცილებლად უნდა დაელოდოთ რა. ეხლა რაც შეეხება კამერებს, ესე იგი 100 მეგაპიქსელი მთავარი სენსორი, 26 მმ-იანი თუ არ ვსწრები, რომელსაც ეძახიან უბრალოდ wide ლინზას. კი. შემდეგი მოდის ultra wide 13 მმ. ეგ ultra wide ჩემი ერთ-ერთი ფავორიტია, მაგრად მომწონს, ზოგადად ინტერიერში მაგით გადაღება, მაგრამ ერთი ის არის, რომ განათება ჭირდება კარგი. კი, იმიტომ რომ რადგანაც შედარებით უფრო მაღალი f-stop-ი აქვს. 3x ლინზა 74 მმ-იანი თუ არ ვსწრები, რომელიც ასევე ცალკეული ლინზაა 3x ოპტიკური ზუმისთვის, მაგრამ ყველაზე მთავარი 10x 240 მმ. ანუ 10-დან 100-მდე კოსმიურ ზუმამდე დაზუმვის შესაძლებლობა. ზუმის დროს აქვს აი საშინლად კარგი სტაბილიზაცია. ეს არის ერთადერთი smartphone, რომელსაც ანუ 10x ესეთი ხარისხიანი აქვს, ანუ ცალკე ლინზაა გამიშვა. ამასთან ახლოსაც კი ვერ მივა ვერაფერი. ამისი წინა თაობის ზუმიც რო შეადარო, ანუ იგივე ლინზა იყო. უბრალოდ აპგრეიდებული არის ეს. AI იმდენად გაუმჯობესებული არის ახლა აქ, რომ ბევრად უფრო უკეთესად ჩანს. ანუ ტექსტის წაკითხვაც კი შეგიძლია რაღაც მომენტებში. ჩვენს 10x ტელეფოტოსაც და სხვა კამერებსაც და ლინზებსაც ერთად გავტესტავთ ახლა ჩვენს პატარა ჩელენჯში. თითოეულ ჩვენგანს გვექნება 5-5 წუთი. ანუ მიზანი არის გადავიღოთ ძალიან მაგარი ფოტოები სხვადასხვა ლინზით, ხო? ჩვენი მიზანი არის რომ ისეთი ფოტოები გადავიღოთ, რომ პრომოუშენში გამოიყენოს, ვისაც დაჭირდება ეს. ოკეი. 5-5 წუთი ჩელენჯი დავიწყოთ. მოკლედ გადმოვინაცვლეთ არენაზე. ნინის ძალიან დიდი მადლობა შეწუხებისთვის, მოსვლისთვის და მოდელობისთვის. მადლობა რომ პატიჟეთ. ხო, ვიცოდით რომ მოდელობა ყოველთვის გინდოდა და აი გაქვს შანსი ახლა რომ Samsung S22 სერიის მოდელი გახდე შენ. ჯეირანი. აი, მე ვიწყებ, ხო? კი, ოზი იწყებს 5 წუთი. წამზომი გაქვს? მალე ჩავთავ. აგერ სტუდია ძმაო, აგერ მოდელი, აგერ გადაწყვეტილება. ყველაფრის გადაანაწილება და გამოყენება ხო შეგვიძლია? რაც გინდა, როგორც გინდა ისე ქენი. პირველ რიგში ჩვენ გვინდა რაღაცაზე უნდა დაჯდე. დაჯიქი აქ. დაჯიქი. განთ. და ეხა იცი როგორ გააკეთე, რომ ტელეფონში უნდა იჯდე, ჩამჯდარი ხარ ბოლომდე. კი. ხელი მჭირდება ზედმეტი. როგორც ვიდა ისე ვიყენებ. ვიდი გაჩუქდი შედგათ. პირველი ფოტო. არ მომწონს. ცოტა ახლოს რომ მოვწიოთ. განათება, მადლობა. პირველი ფოტო. ეხლა იცი აქ ტელეფონი გამოიწიე ჩემკენ.
ან ტელეფონი ცოტა უკან, ტელეფონი წინ გამოწია ბოლომდე და პორტრეტ რეჟიმში ვიღებ ტელეფონს. ის პოზა მინდა რა ეს. ის რა 2016 კი, დავაი. ჰა? ანუ ერთი ფეხი ესე? დრო მორჩა. ზუსტად მორჩა. შენი ჯერია დანელ. და დრო წავიდა. კარგი, ნინი, რა ვქნათ, აბა? კარი, აზრი არა ვარ, რა უნდა გადავიღოთ. დაგამშვიდებ, მოდი. ოზივით. დაიცა შემოტარა. აი, ერთი ფოტო მინდა გადავიღოთ. რო ლაპარაკობ ისე რა. აი, ეგ შევთავაზე უძის და არა. ხო, კარგად უნდა გადაიწიო. ეგ ზღვარი დაივიწყე და მართლა ლაპარაკობ რა. ანუ მართლა. კაი, ახლა გავუღიმეთ აქავს ელაპარაკები რა. არა, ბნელადო, ეს წამი. აი, ცოტა ავუწიოთ. და კაი, ერთიც ეგეთი. კაი, კიდე იცი რა მინდა? პროსტა ესე დაიჭირე. აი, ესე დაიჭირე. აი ეს. ადი ვიდეო ეგეთი, აია. არ გამოძრაო. მოკლედ, მოვრჩით მეგობრებო, მე აზრი არა ვარ რა გადავიღე. სიბნელეში მე ფოტოებს არ ვიღებ, მე უფრო ბუნება და სინათლე, ამიტომ არ ვიცი რა გამოვიდა. მე რო ტესტისას გავაკეთებთ. კარგი, მოკლედ, ნახოთ ეხლა რა გადავიღეთ, ხო? ფოტო ნომერი 1. ვა, და აშკარად შენი ფოტო ჯობია, იმიტომ რომ განათება ბევრად უფრო ახლოდან არის რა. ხო, ჩემი ეს არის, მე გადავწყვიტე რომ მთლიანად გამომეჩინა ნინი, მაგრამ განათებული არის შენი საკმაოდ, თუმცა მე პირიქით ჩავუწიე განათებას, რომ საერთოდ ჩავხონსე დამუშავების გარეშეც კი ეგეთი გამოჩენილი. მე კიდე წინ მოვატანე ობიექტი. ეს ძალიან კარგია, იმიტომ რომ უკან ბლარის ეფექტი არ გამოჩენილი. ზუსტად ეგ მომენტი მაგის ტომისკენი და აქ სხვათა შორის ნიუ ფოკუსით გადავიღე ეს. აი, აქ უნდა ყოფილიყო ჩემი აზრით ბურგუნდე. მაგრამ შენი ფოტო ბევრად უფრო ინსტაგრამულია. ხო, მე გადავწყვეტე რომ წავსულიყავი ზუსტად აი სხვა ზეხროქე ეს cool ბავშვები რო არიან ხოლმე რა ზუსტად მაგვაიბზე. აი, ზუსტად გამოჩნდა ის რომ ანუ ფოტოგრაფია დამოკიდებული მოდელი როგორ მოიქცევა რა. კაი, მაგრამ ნინის რომელი მოეწონება, ეგ საინტერესოა. ნინი, მოკლედ, ეხა შენ მინდა რომ ესე სამი ფოტო არჩიო და იმედი მაქვს სამში ყველა ოზის არ იქნება მეგობრებო. ეს აქ ეს ფოტო მომწონს რაღაც პონჩი რა. მე მომწონს ეს ფოტო ძალიან. ეს ინსტაგრამზე დავდებ ჩემს. ეს ძალიან კაია. ეს ჩემი ფავორიტი ფოტო არის, აუ, ოძი, კარგად იყავი. და ეს არის ეს, მაგრამ ამას ვიხსოვდი რომ ცოტა კუთხით გადამოვა. ესეც ძალიან კაია, ყოჩავი. არა, ამის ეს მომწონს სპაიდერმენი ვიჭროვა. ეს არის ეს ძალიან კულია. ეს სარეკლამო დრო გამოიყენებდა Samsung-ი ეგეთი ფოტოა რა. კარგი, მოკლეს მეგობრებო, გაიმარჯვა. მოდი მაყურებელმა გადაწყვიტოს საბოლოო ჯამში. ყველაფერი ნახეთ თქვენ თვითონ, შეგვიფასეთ, დააკომენტარეთ რომელი ფოტო უფრო მოგეწონათ, რომელი უფრო არ მოგეწონათ. ისიც დააკომენტარეთ რომ ძალიან იდეალური, ლამაზი და სასიამოვნო სტუმარი ყავდა მოდელის როლში დღეს. კი. მე ჩემზე მეგონა რომ საუბრობდა, მაგრამ მე მოდელიო და. და ნინი სანამ წახვალ, აი ესეთი რამე გვაინტერესებს შენგან რა. ესე იგი, გვაქვს S22 Ultra, S22 Plus-ი და S22. ვიზუალური ეფექტით, ზომით და დიზაინის კუთხით, რომელს აირჩევთ? შეგიძლია ყოველ ნებისმიერი აიღო ხელში, დაიჭირო ხელში ზომის მიხედვით, მორგების მიხედვით. გამორიცხვის მეთოდს მივყვები. რეალურად ეს მომწონს რაღაც ხრივ, მაგრამ ზოგადად თეთრი ტელეფონები არ მომწონს რა და ამიტომ ეს რასაც ვერ ვიტყვით ზედაზე. ესეც რეალურად ესეთი ტელეფონია, ძალიან კომპაქტურია რა, ანუ ძალიან მარტივად რაღაც მძიმეც არ არის და სასიამოვნო დასაჭერიც არის ასე ვთქვათ, ანუ კუთხეები ისეთია. რეალურად ეს ეხა მივხვდი საითაც მიდის რა. გეთქვა პირდაპირ S22 Ultra რას მაწვალეთ. აჰა. აჰა, სწორად. ანუ ეგ არის? კი, ეს რეალურად აი უფრო რაღაც სენსორიც უფრო მომწონს რა ამის. ანუ ესე გამოდის, რომ ადამიანი, რომლისთვისაც მონაცემების მნიშვნელობა არ აქვს, ვიზუალურად ვიზუალურად შეიძლება უფრო S22 Ultra-სკენ გადაიხაროს, ვიდრე დანარჩენებისკენ. მადლობა ძალიან დიდი ნინი. მადლობა თქვენ რომ მომიწვიეთ. კარგად ვიხარისხებთ. ესე იგი, მეგობრებო, დღეისათვის სულ ეს იყო, თუმცა წინ გვაქვს ძალიან საინტერესო ვიდეო ოზისთან, ამიტომ უნდა გადახვიდეთ ოზისთან და ნახოთ real life ტესტი კამერების და არა მარტო კამერების. მადლობა შენ. და იმედია საინტერესო იყო. არ დაგავიწყეთ, გამოიწეროთ ჩემი არხი, არ დაგავიწყეთ, გამოიწეროთ ოზის არხი და შევხვდებით ჩემთან მომავალ ვიდეოზე.